საპატრიოტიკო ღონისძიება, რომელიც ეძღვნება მხატვრულ კითხვის კონკურს. საკონკურსო თემა პატრიოტულია. მე შემიყვარხარ საქართველო. როგორც უფალი სამშობლო ერთია ქვეყანაზე და ამბობდა რაფაელ ერის თავის ქვეყანაზე. რამაც სადაა ჩაშკიდა თვალი და ჩაჩუჩა ღეულა, იყალთო და კეტინა გერათი და ანგრეულა, ოთხ მეფეს რო სისხლის რემლები თუ ცრემლიან, ოთხივე საბრანო ლექსები უწერიან, რა დროს ლექსია უმოუკდა პატრონი, ხმით შემოვარდნილა ერეკლე პატრონი, ამაც მოყოლია ვა, როინი ვა, როინი ჩემი ვინო და ჩემი პანა და ოდეს მე დიდი ყოფილა საქართველოს. კიდე უფრო იღორდინე საქართველო, კიდე უფრო ბევრი შვილი გამოზარდე სასახელო, კიდე ერთი რუსთაველი, კიდე ერთხელა ამღერო, შენი ხარო ჩვენ გვაფარო, იხარო და გამახარო, გევალება საქართველო, შეგიძლია საქართველო. ყველაზე დიდო დღეს საქართველო, მე ლოცვას ისევ ვიწყებ თავიდან, ეს სული შენი დაგეშინია, ისევ დიადი და დავიხარ, რომ სიკვდილისაც ამეშინია. ვაზის ძირში დაწეული აყვანი, სალამური საამური კუნესა, გმირობის და უკვდავების ზღაპარი, ხალხში ქმული რუსთაველის ლექსა, წმინდა სისხლით ნაბანი, სისხლივები ანთებული მარად, უფტკრულებში ჩანჩქერები ჩქაფანი, თევზე თოვლი ბულბულები ბარად, ფანტანადი ქალბაჟების ნათქვამი, იავნანა ურმური და რერო, სიცოცხლი და სიყვარული, გამთვალი ვენახები ყანები და მდელი. უშინო ჩემო უდაბნოა მთელი სამყარო, შენი სახელი თუნდგრები და კარგა ფრინდები, ამიტაცებენ უსასრულ და უსამანო, ზესუმძირებით მოქარგული სველი მინდვრები. უშენო ჩემო უდაბნოა მთელი სამზეო, შენ ახარ ჩემი საუნჯი და საჩრდილობელი, ყოლა სრულქნელო, სრულყოფელო სული საგზალო, შენ ხარ მამულო ჩემი ხატი ყოვლის მყრობელი. გვარი ახლავე მეტიები მოვიადი, მართალე ვიდრე მოკვდები, გადავიხადა ვალი, არ ვიცი ამას რა ქვია, როცა აფრიან თაწინდა, როცა ყოფილა მოდრეკილი, ყოფილა ცრუტაველი, რასაც მოჰყოლია შოთა რუსთაველი, ჩემო მიმინო და ჩემო ფთანათელო, ოდეს მე დიდი ყოფილა საქართველო, ყოფილა ნიკოფსი და უბანდამდე გაჭენებული და გამოჭენებული, ტოებ გაშლი და გამოჩინებული, ყოფილა ოსვაშუა მოცენებული, ყვავილებით მოქარგული, სისხლივებით ნაქარგი, მოყვათან მოყვებიან მაყრიან ჩიტები, ბულბულები, შაშვები, მერცხლები და ბრიტები.